ვიცით რომ ძალიან საინტერესო სტუმრები ყავს ლიკას და თქოთ რომ თან გაგვაცნოს. აი. ლიკას ესმის შუა დღე მშვიდობისა. Დღეს ჩვენთან ძალიან საინტერესო სტუმრები მოვიდნენ. ესენი არიან არტ სტუდიის ნორჩი მხატვრები და სტუდიის დამაარსებელი მხატვარი ხათუნა გოგებაშვილი. ხათუნა, რას დახატავენ დღეს ბავშვები? დღეს ეს იქნება რამე კონკრეტული თემა თუ თავისუფალი? რა თქმა უნდა თავისუფალი, იმიტომ რომ აქ კონკრეტული თემა ფიზიკურად არ შეიქმნებოდა. მე რო აქ კონკრეტულ თემაზე მემუშავა, უნდა ან ნატურა მოგვეყვანა, ან ნატურმორტი დაგვედგა, ან აკადემიური ქანდაკება გაგვეკეთებინა და შესაბამისად ვირჩიეთ თავისუფალი თემა. ეს ბავშვები უკვე მრავალი წელია ჩემთან მოღვაწეობენ და არიან ძალიან ძალიან კმაყოფილები და რა ვიცი, აი ეს მუშაობენ, განცხრომით არიან. ხათუნა, შენი აზრით, დროის მცირე სიმცირის მოახერხებენ ისინი დაასრულონ ნამუშევრები? რაღაც ეტაპამდე აუცილებლად დაამთავრებენ, რაღაც ეტაპამდე მიიყვანენ, ისე რომ დასრულებული ნამუშევარი მე ადრეც თქვი ღია ეთერში, რომ ფიზიკურად არ არსებობს, ნახატიც, კინოც და პიესაც ყველაფერი არის დაუსრულებელი. იმის იქით რა ხდება კიდე საინტერესოა, უბრალოდ თავის წარმოსახვით რაღაც ეტაპამდე ბავშვები მიიყვანენ ამ მცირე მონაკვეთში. ხათუნა, მე შენ აღარ მოგაცდენ სტუდიაში ჩვენ წამყვანები ია და ირაკლი გელოდებიან. მე მანამდე გავეცნობი ბავშვებს. ბავშვებო გამარჯობათ. ბავშვებს უკვე დაუწყიათ ხატვა. ბავშვებო, მოდი გავიცნოთ ერთმანეთი. მე ლიკა მქვია, თქვენ? ნინო. თქვენ რა ქვიათ? ბექა. თქვენ რა ქვიათ? ნინი. ნინი, თქვენ? ეთო. ეთო. აი, თქვენ რა ქვიათ? ნინო. ნინო ქვიათ თქვენ? ირაკლი. ირაკლი, რას ხატავ ირაკლი? თავისუფალ ნამუშევარს ხატავ ზეთებში. და ეს ჩემი შთაგონების ერთ-ერთი წყარო ჩანჩქერი. ბავშვებო, მე როგორც ვიცი, მხატვრებს ზოგადად უყვართ მყუდრო გარემოში მუშაობა, მაგრამ მინდა ჩვენს ტელემაყურებელს ვუთხრა, რომ დღეს თქვენ მათთვის გამონაკლის დაუშვებთ და პირდაპირ ეთერში იმუშავებთ. ხომ არ გიჭირს პირდაპირ ეთერში მუშაობა? დიახ, მიჭირს, იმიტომ რომ პირველად ვხატავ პირდაპირ ეთერში. კარგით გადავიდეთ. შენ მითხარი, რას ხატავ? მე თავისუფალ თემას ვხატავ, პეიზაჟს. ძირითადად ვხატავ პეიზაჟებს, იმიტომ რომ შთაგონების წყაროს პოულობ ბუნებაში. და დღესაც ავირჩიე თემა პეიზაჟი და ამიტომ დღეს დაგიხატავთ აი ამას. გრაფიკაში, რა თქმა უნდა. გრაფიკაში ხატავ ხომ ამას? აჰა. თქვენ შეგიძლიათ მითხრათ ვის ხატავთ? ქალბატონი, რომელიც არის ჩემი შთაგონების წყარო, მე და ბექამ ერთი ქალბატონი ავიღეთ, რომელიც დავხატეთ ჩვენ თვითონ, ანუ ჩვენს წარმოსახვაში როგორი იქნებოდა ეს ქალბატონი? სხვადასხვა პოზაში. სხვადასხვა პოზაში. რატომ გადაწყვიტეთ ერთნაირი ნახატის შექმნა? თუნდაც იმიტომ, რომ გამოსულიყო უფრო კარგი და ხო, შთამბეჭდავი. შენ რას ხატავ? შენ ამჯერად მამაკაცი გადაწყვიტე, ხომ? მე ვხატავ კოპიოს. კოპიო. რომელიც დიდი ხანია დამახსოვრებული მაქვს. აი ფერებს რა დატვირთვა აქვს შენ შემოქმედებაში? რა ფერებში გიყვარს ხატვა? ძირითადად მიყვარს მუქ ფერებში ხატვა, მაგრამ უნდა შეურიო შავი და ცისფერი ყველა ფერს, რომ უფრო ეფექტური გამოვიდეს. ჩვენთან არის 3 წლის მარიამი. მინდა ჩვენს ოპერატორს ვთხოვო აჩვენოს მარიამი. მარიამი არის 3 წლის, მიუხედავად თავისი მცირე ასაკისა, მას სამჯერ ჰქონდა უკვე გამოფენა, ხო მარიამ? მოგწონს გამოფენებში რომ იღებ მონაწილეობას? რა უნდა დაგვიხატო ახლა? მზეს ხატავ შენ, ხო? კარგით. მე ბავშვებს აღარ მოვაცდენ, ისინი განაგძობენ ხატვას. ჩვენ რამდენიმე წუთში ისევ დაგიბრუნდებით და ერთად ვნახავთ თუ როგორ მუშაობენ ბავშვები დროებით. მოკლედ ძალიან საინტერესო გარემო აქვს ლიკას და როგორც ვიცით მუსიკალურადაც აფორმებენ ამ ღონისძიებას, გააფორმებენ უფრო სწორად, ხო? მე ვერ გავიგე ზუსტად ხმარ. ჯერჯერობით მუსიკის გარეშე ხატავენ ბავშვები ახალგაზრდა. მოკლედ ეს მასტერ კლასი უნდა ვთქვა და შემოგვერდა უკვე არტ სტუდიის ხელმძღვანელი ხათუნა გოგებაშვილი, მოგესალმები, დიდი მადლობა და უნდა გითხოთ პირველ რიგში უკვე გადმოინაცვლეთ ჩვენთან ჩვენ სტუდიაში, რამდენად რთულია რომ ბავშვებმა ესე შეასრულონ, იმიტომ რომ
როგორც წესი მხატვა ხდება ხოლმე რაღაც კუდრო გარემოში, ხო? მე საერთოდ კიდევ და კიდევ ვიძახი, რომ კლასიკის გარეშე საერთოდ ჩემი ბავშვები ვერ ხატავენ და უნდა მოსულიყო. ხატვა პირდაპირ ეთერში ეს არის? ეს არის ძალიან რთული. მე მინდა გითხრათ ხატვა ლაივში, აი ესე პირდაპირ ეთერში ბავშვებს აქვს. არა, პირველად ნამდვილად არ აქვთ, იმიტომ რომ გადიან, მე მიყვარს ხატვა ეს პლენერებზე და ქუჩაში, ღია ეთერში, ყველა ბევრი ტელევიზიები მოდიან, ვინ რას გააკეთეს ხატვათა კავშირმა გააკეთა ესეთი მასტერკლასები რამოდენიმე და ბავშვებს აქვთ ამაზე გამოცდილება, მინდა გითხრათ. ჩვენ ჩავრთავთ აუცილებლად დაუბრუნდებით სტუდია, სადაც უკვე დასრულებული ნამუშევრები ექნება, სავარაუდოდ ბავშვებს და ჩვენს მაყურებელს ექნება შესაძლებლობა პირდაპირ ეთერში შესრულებული ნახატი ეხილა. გაიხარეთ და მე ამას წინათაც თქვი, ეთერში დასრულებული ნამუშევარი არ არსებობს, მაგრამ რაღაც ეტაპამდე მიყვანილი, რაც თავარია, ბავშვებს აქვთ თავისუფალი თემა. და ეს არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ვის რა წარმოსახვა აქვს, ვის რა მოზდის გონებაში, საერთოდ მხატვრის არეალი ძალიან ცელია და დიდია და აქედან გამომდინარე მეც მაინტერესებს რას გააკეთებენ, მაგრამ ესე 20 წუთში ერთი რა დავალება აქვთ მიცემული, აი მე კონკრეტული დავალება აქვს თავისუფალი თემა, ვისაც რა მოუვა. მასშტაბები როგორია? ნუკაში როგორ დავინახოთ? არის ზეთში ხატავ, ზოგი აკვარელში, ზოგი გუაში, საერთოდ ზოგი ფანქარში, ზოგი ნახშირში. ძირითადად ფერწერაზე და გრაფიკაზე ვართ ორიენტირებულები. მაგრამ ზეთი შესრულება, ესეთ მცირე დროში ძალიან რთულია. აკვარელიც რთულია, იმიტომ რომ ჯერ ფანქრით უნდა მოიხატოს რა რაუნდად იმათ შეასრულონ და ამიტომ ამას დიდი დრო ჭირდება, ჩემთან 2-3 გაკვეთილი მაინც ჭირდება დასრულებას და ეხლა 20 წუთში რა მოესწრება იმედი ამ შედეგი რაც იქნება ამათ ჩვენ ახალ შედეგი რაღაც ხდება და მაინც იქნება. თუმცა დასრულებული ნახატი არ არსებობს. არ არსებობს, არა. ეს ყველა მხატვრო არის ესეთი ახსნა აქვს და ძალიან საინტერესოა და მართალიც არის. იმიტომ რომ არაფერი ძალიან კარგი ბავშვები მყავს, მე მინდა გითხრათ რომ აქ არიან ბავშვები ნაწილი ჩემი სტუდიის, იმიტომ რომ აქ მოვიყვანე მარტო რვა ბავშვი, ზოგს გამოცდა აქვს, ზოგი იმაზე არა ქვია ექსკურსიაზე დაიწყა ეს რაღაცა და პრობლემები არიან. ბატონო, ასაკობრივი ზღვარი დაწყა. არის ასაკობრივი, ხა 40 წლის ქალბატონია, ჩემთან არ მოვიდა, აკადემიის სტუდენტები დადიან, ვერ მოვიდნენ, ფიზიკურად ვერ მოვიდნენ, იმიტომ რომ იქ გამოცდები აკადემიაში და აი დღეს მესიჯად მომწერეს ხაზნაო, აი ესეთი სიტუაციაა. მაშინ მაგრამ ალბათ აუცილებლად გვიყურებენ და ერთი აბიტურიენტია და დღეს ბოლო დღეა და საკონტროლო აქვს და რომ არ დაწერას ვერ დაამთავრებენ. აი მე დასაწყისში ვთქვი მუსიკალურად აფორმებს, იმიტომ ვთქვი რომ თქვენგან ვიცი რომ თქვენ ყოველთვის ესე ხატავთ და ვიცი რომ ალბათ თქვენ მინდოდა მომეწვია. მინდა გითხრათ ჩვენი გადაც ვინც ვერ მოახერხა ჩვენი გადაცემის ნახვა, შეუძლიათ შევიდეთ ჩვენს ვებგვერდზე, რომელიც არის საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება, როგორც Facebook-ის გვერდი, ასევე ჩვენი საიტი, სადაც რომელიც განახლებადია და ყოველთვის იტვირთება ახალ-ახალი გადაცემები და ასე რომ თქვენი გადაცემა ვიცი სულ უყურებთ, მინდა გითხრათ თქვენი გულშემატკივარი ვარ თავიდან ბოლომდე, მე სხვა არ ხსარ ვთავ თუ ტელევიზიას ვრთავ საერთოდ, როცა ვებგვერდი არის SSTV.gr, ასე რომ შევძანდით ძვირფასო ტელემაყურებლობა ნახეთ ის გადაცემა, რომლის ნახვაც ეთერში ვერ მოასწარეთ, რადგან ზოგი გამოცდაზეა, ზოგი სამსახურშია, ასე. ხო, აი ძალიან რთული იყო ნახევარი ჩემი სტუდია ფიზიკურად ვერ მოვიდა, მაგრამ ნაწილი ესეთი ჩემთვის რთული იყო, იმიტომ რომ ყველა ბავშვი აღზრდილი მყავს როგორც შვილი და მინდოდა რომ აი მათი შესაძლებლობები გამომეჩინა. მოკლედ დავტოვეთ ეს ბავშვები ესეთი დიდი გამოცდის წინაშე, იმიტომ რომ ხო, აი ძალიან რთულია. ეს გაგონებას აძლევს. ესაც არის ამ შემთხვევაში. იყო ეს მომენტი, რომ ეს ბავშვები მთლიანად, ერთი ბავშვი არის ნინო რიჟამაძე, რომელიც 8 წელია ჩემთან მუშაობს და კლასიკის გარეშე ყველა ზოგი 4, ზოგი 3 წელი, ზოგი 1 წელი და ძალიან უჭირთ ჩემს იმაში, რა ქვია, ლექციაზეც შოპენი, ბახი, ბეთოვენი რო არიყოს და ერთი მეგობრის შვილი არის, რომ ვინც უნდა მოსულიყო, ნინო ბიწაძე, რომელიც შვეიცარიაში ახლა სახელმწიფომ გაუკეთა ის, რომ 20 ივლისის შემდეგ იქ კონცერტები უნდა ჩაატაროს და პიანისტკა უნდა მოსულიყო, მაგრამ დღეს აქვს გამოცდა მაინც და მაინც. აი ესე არა უშავს რა. კი, აი ესე მოხდა და ბავშვები არიან ისეთ ჩუმ გარემოში, რომ მეთქი რაღაცა მაინც ჩაურთეთ, რომ უკეთესი გამოვიდეს. კუ თქვენ მიაჩვით მუსიკას ძალიან არიან მიჩვეულები კლასიკას და აი ცოცხალი კლასიკა მინდოდა მომეყვანა, მაგრამ ყველაფერი ისე არ გამოდის როგორც ჩვენ გვინდა, მაგრამ არა უშავს ჩვენ აქედან გულშემატკივრობს რა თქმა უნდა თითოეულ მათგანს და
ნახავთ ცოტა ხანში საბოლოო შედეგსაც, როგორც ვიცით, ემზადებით გამოფენისთვის. ესეც უნდა გავაცნოთ ელო. აუცილებლად უნდა აღნიშნოთ 25-დან 30-მდე. მე მოგაწვდით ინფორმაციას და იქნებ ინფორმაციის სახით გავაჟღეროთ შემდეგ ან მუზაში მექნება, ან მხატვართა კავშირის საგამოფენო სივრცეში. დროის მონაკვეთში ახლა სად რომელი ჩაეტევა ჩვენ ხომ იცით მხატვრებს თანხობრივად გვაქვს პრობლემები და აქედან გამომდინარე ვინ მოგცემს დარბაზს უფასოდ აი მაგასე ვარ დამოკიდებულები მაგრამ 25-დან 30-მდე რომელიმე დარბაზში უნდა ჩავსვა მე ადრეც გითხარით რომ ჩემი ფიზიკა თუ ექსპორტატაც გიყვართ გამოფენების გამართვა იმიტომ არის ექსპორტად რომელი დარბაზი მოგცემს უცებ-უცებ ვაკეთებთ ხოლმე საერთოდ აი ამდენი წელია მე 14 პერსონალური უკვე დაგეგმილია ჩემი სამხატვრო აკადემიაში ოქტომბერში. მაგრამ რა ხდება, იცით რომ აი ამდენი პერსონალური გამოფენები, მე-11 ჯგუფური გამოფენა აქვს ჩემ არ სტუდიას. ეხლა თვის ბოლოს. მაგრამ არასოდეს დარბაზში ფული არ გადაგხდია. ისე უყვარვართ ამ გალერისტებს, რომ აბსოლუტურად ზეთყვებიან ყველა. თანაცირეთ კორიფუნებაც არის დღეს რომ გალერეა იქირავა. ეს არის დიდი პატივისცემა და მე მინდა ყველა გალერისტს რომელიც აეს ჩემ სტუდიასაც და ჩემს პერსონალურსაც აესე. გვერდში უდგას ყველას დიდი მადლობა გადავუხადო წინასწარ. გამოფენა როგორი იქნება? თქვენი იქნება, ბავშვებიც ერთობლივი იქნება? არა, ერთობლივი არა. ყოველთვის ვაკეთებ ესე რომ ყველა ჩემი სტუდენტი, ну ის აკადემიის სტუდენტებიც ისევ დადიან, იმიტომ რომ აკადემიაში ძალიან ცირედი დროა, კვირაში 4 საათია და ეს არის გაუსაზრესი სიტუაცია, თუ ცალკე არ მომემზადე აკადემიაში ძალიან თუ არ შეიცვალა პროგრამა, ცუდი სიტუაცია და აქედან გამომდინარე, აკადემიის სტუდენტებიც მყავს, მაგისტრანტებიც მყავს, კიდე გითხარით ერთი ქალბატონი 40 წლის და პატარა ბავშვებიც, ყველა ფენს. ანუ ყველა მსურველს, ვისაც ფანქარის ჭერია ხელში, ესე იგი შეუძლია მოვიდეს თქვენთან. ვისაც არ ჭერია, ანუ მე შემიძლია მოვიდე და რაღაც ერთ თვეში ან ორ თვეში? ერთ თვეში და ორ თვეში რაღაც ეტაპამდე მიგიყვან და აუცილებლად. ზღვა და მზე მზის და ხატვა. არა, უფრო სერიოზულია, ზღვა და მზე ისედაც გეცოდინება და ალბათ. ეხა უფრო აკადემიურად ჩემთან ისწავლება აკადემიური ფორმატით. რატო? ეხა პროგრამა მაქვს მე ჩემი. ესე იგი, მთელი ბაკალავრია, მთელი მაგისტრატურა, რამდენი საათი უნდა ისწავლებოდეს? ეტაპობრივად როგორ უნდა გადადიოდეს? აკადემიაში ქანდაკება არ არსებობს, რომელიც ჩემ სტუდიაში არ არის. ყველა ქანდაკება, რაც კი აკადემიურია, მაქვს მე ზოგი ლენინგრადიდან ჩამოტანილი და აი ყველანაირად ვცდილობ რომ მაქსიმალურად ბავშვები აკადემიურად დავტვირთო, იმიტომ რომ ეს არის პროფესიონალიზმი და თამაში უფრო სხვა ის არის. აი ხა ეს მასტერკლასი, თავისუფალი თემა ჩვენ იშვიათი გვაქვს და ძალიან ალბათ უხარიათ კიდევაც რომ თავისუფალს ვაღატინებ. სო აკადემიური ჩემთან აი ესია. და აი ახლა ზუსტად ეგ მინდოდა მეთქვა რომ აი ახლა არის ეს ჩემი არც სტუდიის გამოფენა და თქვენ მკითხეთ რომ როგორ ფორმატში კეთდება. ანუ ყველა სტუდენტი და ყველა ეს პატარა ბავშვები ყველა გამოფენენ, ანუ ჯგუფური გამოფენა და რა თქმა უნდა ერთი კედელი ეთმობა პედაგოგს, ანუ მაესტროს, როგორი პიროვნება, როგორი მხატვარია პედაგოგი და რა რომ ყოლობ ნახოს რა თქმა უნდა ხა ძალიან ბევრია პედაგოგი რომელიც ასწავლის და თვითონ არ უნახიათ მოსწავლეებსაც პედაგოგის ნამუშევარი და როგორ ხატავს მე ბავშვებთან ერთად მუშაობ 24 საათი როცა ბავშვები ჩემთან არიან ლექციაზე ერთად მუშაობთ გამოფენაზეც ჩემი ნამუშევრებიც გამაქვს და პერსონალზე რა თქმა უნდა ჩვენ შეგვიძლია ისევ სტუდია ჩავრთოთ და ნახოთ რა სტადიაში არიან ბავშვები რომელიც დაიწყეს ნამუშევრებზე მუშაობა ლიკა მაჩხანელი ჩაგვერთვება გვერდზე სტუდიიდან. არ სტუდიის ბავშვები, რომლებიც თავისუფალ თემაზე ხატავენ. ლიკა, თუ გესმის ჩვენი ხმა, ეთერში ხარ. ჩვენსევ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, ვინც ახლა შემოგვიერთ და გეტყვით, რომ ჩვენთან სტუმრად არიან არც სტუდიის ნორჩი მხატვრები. მე ნიკოლოსთან არ მისაუბრია. ნიკოლოს, რას ხატავ? მე ვხატავ თბილისის, ძველი თბილისის ჩანახატს, რომელიც მე თვითონ მოაპირკა და ახლა ვამუშავებ. რატომ გადაწყვიტე ძველი თბილისის დახატვა? ყველას განსხვავებულად აქვს დახატული ზოგს პეიზაჟის, ზოგს პორტრეტი და მე გადაწყვიტე რომ თბილისი დამეხატა. რამდენი ხანია არც სტუდიაში დადიხარ და აი თუ მოგწონს სიქსიარული? მოგწონს, მასწავლი არის ძალიან მხიარული და მე 3 წელი უკვე მე 4 წელი დაიწყო რა, აი ახლა დაიწყო მე 4 წელი.
Мама, сама мало гегмеби ра гакс апиреб ром гахтет цнобили мхатвари. Диахо апиреб да декембридан унда давицо кво зетчи. Ам шамат акуалши мхатав да ам да хатули макс шеве графикашич да пеймашич пастелшит. Шен гамопенепши гакс монацилеоба мигебули. Гамопенепши макс мигебули да укве мхатва такавшис цеври да твитулеби. Царматебс гисурвеб ме гадавал შემდეგ მხატვართან შენ რამდენი ხანია რაც არტ სტუდიაში დადიხარ? ერთი წელი იქნება დაახლოებით, მეტი არა. და რამდენად მოგწონს არტ სტუდია? ძალიან მომწონს. არის განწყობა სახელოსნოში. სულ არ გინდოდეს ხატვა, როდესაც სახელოსნოში ხარ, მაინც მოგინდება და თვითონ მოგთხოვს დამხატე, ასე ვთქვათ. ძირთადად რას ხატავ ხოლმე? მე ძირითადად ეხა ვხატავ ნატურმორტებს გრაფიკაში, მაგრამ ხატავ ხოლმე ასევე თავისუფალ თემებს, ფერებსაც ვურებთ. აპირებ გახყვე ამ გზას? კი, ვაპირებ. მაგრამ ხელოვნების სხვადასხვა დარგებიც ძალიან მიზიდავს. ანუ საერთოდ ხელოვნება ჩემი ნაწილია, ერთი ნაწილი და ძალიან მიყვარს და ვაპირებ ხელოვნებას გავყვე. წარმატებებს გისურვებ. შენთან გადმოვალ. რამდენი ხანია არტ სტუდიაში დადიხარ? თითქმის ერთი წელია დავდივარ არტ სტუდიაში. სამომავლოდ ვაგრძელებ, რომ გავყვე ხატვას და წელს ვაპარებ სამხატვრო აკადემიაში და შეიძლება ითქვას, რომ ჩემი მომავალი პროფესია და გზა არის მხატვრობა. და ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ ჩემი ნაწილი გახდეს და არის კიდევაც. წარმატებებს გისურვებ, იმედია მომავალში ძალიან ცნობილი მხატვარი გახდები. მე მარიამი დამყვება ამჯერად არ ხატავს რატომღაც. შენ რამდენი ხანია რაც დადიხარ არტ სტუდიაში? 8 წელია უკვე ხატვასთან დავდივარ და ეხა ვხატავ მეტეხის ხეთს. დიდი ხანია მინდოდა ამის დახატვა და გადავწყვიტე აქ დამეხატა. აი რატომ? ძალიან ბევრს აქვს დახატული, მე როგორც ვიცი. რავი, ალბათ ლამაზი ხედია და იმიტომ. აპირებ მომავალში გაყვე ამ გზას. 8 წელია დადიხარ, ალბათ მომავალში ძალიან ცნობილ მხატვრად წარმოგვიდგენ. დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებ. მე ბავშვებს აღარ მოვაცდენ, ისინი განაგრძობენ ხატვას. შემდეგში ჩვენ ვნახავთ უკვე დასრულებულ ნამუშევრებს. შემოგვიერთდება ხათუნაც დროებით. ჩვენსევ დაუბრუნდებით. დაუბრუნდით, დაუბრუნდით ჩვენ, ჩვენ სტუდიაში დაუბრუნდით. მართლაც ქალთან ხართ, თქვენც კი გაუწდით თქვენი მოწაფეების შესრულებული ნამუშევრები. ძალიან მაგარი ბავშვები არიან, იმიტომ რომ მართლა ესეთი ნამუშევრები შექმნეს უცებ. გაუკეთებია ხა. ეთო ხუციშვილსაც, ნინო რიჟამაძესაც რავი ძალიან გამიკვირდა. მიდელაშულსაც ძალიან საყვარლები არიან. სტუდიაში ხომ გვაქვს აი ნიშნები, ყოჩაღან 10-იანი ხო? არ არსებობს ჩემთან არა. მე ყოველთვის უკმა ყოფილა ვარ ხომ, უფრო მეტი და მეტი მინდა, იმიტომ მუშაობენ ესე კარგად. აჰა. არასოდეს თუ ბავშვს მიიყვან იმ კონდიციამდე, რომ ის უკვე არის ძალიან ძლიერი, მე უკვე იქ გაჩერდება ბავშვი, ამიტომ ყოველთვის უფრო მეტი მინდა. რა თქმა უნდა, ეს მხატრობაში არ უნდა გქონდეს, მხატრobაში უნდა იყოს გაუმაძრისი, რომ მიაღწია მაქსიმუმს. ხო, ხატუნა, დაგემშვიდობებით ახლა ჩვენ გზას დაგილოცავ თქვენი მოწაფეებისკენ და ჩვენ წარმატებას გისურვებ და ტელემაყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ხატუნა გოგებაშვილი, არტ სტუდიის დამფუძნებელი და მხატვარი. გთხოვთ, რომ გადავინაცვლოთ უკვე გვერდზე სტუდიაში, ჩვენ კი რამდენიმე წუთში. ვენი უკვე მზადარიან. შეგვიძლია უკვე მუსიკალური ნომრი შესრულება. შობლის მადლიო ფარველოს მერთი სერწმენა და მერთი სიმედი სის გამარაზე სხივი გამოჩენა ქვეყნის თილელის დაგავრაცინების დედაღვთის შობლის მადლიო ფარველოს მერთი სერწმენა და მერთი სიმედი მიგობასიდან დადუბან დამადის თავისუფლება ბრძოლის ხვედარია
ertir tsemena da erati medi cheni mizani sored eratia rigosina darubar damadis tavis upaleva martobis padaria ertir tsemena da erati medi cheni mizani sored eratia სოცხალი შესრულებით ჯგუფი გამოძახილი ძალიან კარგი ქართული ესეთი სიმღერით რომელიც შემართებით არის ნამდვილად დაწერილი ნამღერი და ნამდვილად პერსპექტიული ახალგაზრდები არის. თან იმდენი ვილაპარაკეთ ირაკლი რომ მუსიკალური გაფორმება რომ ბავშვებს მოისმინეს და გადაწყვეტ პატარა მხატვრებს სწორედ ესეთი გარემოც შეექმნათ და ძალიან საინტერესოა თან რას აკეთებენ ხო? რა თქმა უნდა ჩვენ ცოტა ხანში დაუბრუნდებით აუცილებლად და ვნახავთ სხვა შორის პედაგოგმაც ძალიან გაიკვირვა რომ ესე მოკლე ხანში ესე სწრაფად შეასრულეს. კი, ბავშვებმა მშვენიერი სრულყოფილი ნამუშევრები წარმოგვიდგინეს და ჩვენ უკვე შეგვიძლია მე მგონი რომ ჩავერთოთ და ვნახოთ რა სტადიაში არიან ბავშვები და დაასრულეს თუ არა თავი ნამუშევარი აი ლიკა გამოჩნდა უკვე. ხატუნა გოგებაშვილი. ჩვენსევ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. ჩვენთან არიან არც სტუდიის ბავშვები ის მათთვის ვინც ახლა შემოგვიერთ და ჩვენ დაგვიბრუნდა ხატუნა გოგებაშვილი მათი პედაგოგი. იმედია ხატუნა მეგზურობას გაგვიწევ ბავშვებმა თითქმის დაასრულეს ნამუშევრები. მე კმაყოფილი ვარ მათი ნამუშევრები. შენ როგორც პედაგოგი მათი პედაგოგი და როგორც მხატვარი როგორ შეაფასებ მათ ნამუშევრებს? ნახოთ ბავშვების ნამუშევრები და ბავშვები ხატავენ ინტენსიურად. დასრულებული რა თქმა უნდა ნამუშევარი არ არსებობს ჩემოლიკა, მაგრამ რაღაც ეტაპამდე მიყავთ, ცდილობენ და იმედია ერთ რამდენი წუთი დაგვრჩა? სულ დაგვრჩა 2-3 წუთი უნდა გავიდეთ. ამიტომ შევაფასოთ მათ. კი ბატონო, კი ბატონო. აი, ჩემი შეფასებით წამყვანი ამ ეტაპზე არის ნინო რიჟამაძე, იქით. წავიდეთ ნინო რიჟამაძესთან. ეთო ხუციშვილი, ნინო მიდელაშვილი, ბექაც კარგია, აი ესეც კარგია. ირაკლი თუთფერიძე გადასარევია, იმიტომ რომ ზეთი არის ძალიან რთული ლიკა. აი ხა, რასაც ეს ბავშვი აკეთებს, ამას თვეები უნდა, მაგრამ აი ეს გრაფიკები, ეს მეტეხი ძალიან მომეწონა. თვითონ აღფრთოვანებული დავრჩი აი ეს ეტაპი, სადაც იქ გვერდზე პავილიონში რომ გავედი და ვუყურებდი ბავშვების ნამუშევრებს, მე თვითონ გამიკვირდა, იმიტომ რომ ძალიან რთულია ასეთ მოკლე დროში მოახერხო და აი ესეთი ნამუშევრები შექმნა. ძალიან რთულია, მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგია ნინო. ძალიან კარგია ეთო ხუციშვილი. ძალიან კარგია ნინო მიდელაშვილი. Ну, თუთფერიძეზე აღარაფერს ვამბობ, იმიტომ რომ ურთულესია და ბავშმა 12 წლის ბავშმა ძალიან კარგად გაართვა თავი და ჯერ მარტო ტილოს დაწერას უნდა თვეები ხალხნო და ძალიან
მომწონ საის ბავშვები აკვარელში რომ მუშაობენ ჯერ ფანქარში გააკეთეს შემდეგ აკვარელში და ურთულესი აქვს ყოველას თითოეულ ბავშვს აი ყოველას კმაყოფილი ვარ აი نيكოლოზის ძალიან აი ძველი თბილისი ძალიან რთულია ნინოს და ბექას არც ვიცოდი ადრე ნატურა ყავდა ესეთი და აურჩევიათ ამ ნატურის თაგონება და ეხა როგორც დავინახე ეთოს საერთოდ თავისუფალი თემა აქვს და არც ვიცოდი რა ხატავდა მეტეხი დიდი ხანია უნდა და ნინოს მარა აქ თუ დახატავდა არც ეგარ ვიცოდი მოკლედ ჩემთვისაც სურპრიზია ეს ჩემი მასტერ კლასი რომელიც მე თვითონ გაუკეთე ბავშვებს გამოცდად რომ მაინტერესებს ეს იყო ერთგვარი რისკი ხო რისკი საკმაოდ დიდი რისკი იმიტომ რომ შეიძლება და ბავშვებს ვერ გაერთვათ თავი ძალიან რთული 10 წუთში რაღაცა მოასწროკია რა შტრიხი გაავლოკიდებას და ეს ბავშვები მინდა გითხრათ არიან 11 12 წლის ბავშვები აგერ ირაკლი თუთფერიძე არის 12 წლის 3 წელი ალია ჩემთან დადის და უკვე პროფესიონალურ დონეზე მასტეხინში მუშაობს ბავშვი ფულს უკვე აღარც ეს აღარ ეკარება როგორც მე და საკმაოდ დიდი ის მაქვს რა ქვია ჩემი წამყვანი ბავშვები არიან მაგრამ წამყვანია თითქმის ყველა აი ჩემთან ბავშვი არანიჭიერი არ არსებობს იმიტომ რომ არ ვიტოვებ არანიჭიერს მინდა გითხრა და იქ თქვი და გავიმეორე რომ ნაწილი ბავშვების ვერ მოვიდნენ მაგრამ მე მინდა გითხრათ რომ ყველა ბავშვის ძალიან კმაყოფილი ვარ ბექასიც ნინო საჯაიასიც نيكოლოზ კოკაიასიც ნინო მიდელაშვილის ეთო ხუციშვილის რიჟამაძის ირაკლი თუთფერიძე ყველა ძალიან საყვარლები არიან არ ვიცი მე თვითონ ბედნიერი ვარ და მეტირება კიდეც რომ ესეც საყვარლად აკეთებენ ყველაფერს თავაუღებლად ასეთ მოკლე დროში დიდ ადამიანს მე გეუბნებით რომ პროფესიონალ დამთავრებულ დასრულებულ მხატვარს გაუჭირდებოდა ასეთი მასტერ კლასის შესრულება ღია ეთერში თან თქვენ წარმოედგინეთ დამწყები ჟურნალისტისთვის რთულია ღია ეთერში ყოფნა და ბავშვები პირველად გამოვიდნენ და აი ასე თავაუწევლად იმუშავეს ხათუნა მე მინდა წარმატებები გისურვოთ უნდა დაგემშვიდობოთ მაყურებელ შევახსენებ რომ არტ სტუდიის გამოფენა რეპლიკა რომ ჩვენ მე მინდა ვთქვა რომ ჩვენი ჟურნალისტი ლიკა მაჩხანელიც ძალიან დაეხმარა ამ ბავშვებს იმიტომ რომ როგორც თევზები წყალში ისე გზნობენ თავს და ეს ლიკას დამსახურებაა რომ არ აგზნობინა ეს ღია ეთერი დიდი მადლობა ლიკა მინდა გადაგიხადო აი ამ სიყვარულისთვის და აი ამ შთაგონებისთვის რომელსაც ბავშვებს მიეცი და არ აგზნობინე ის რაც ქონდათ მათ წინაღობები და ეს სირთულეები გადაალახინე თავისუფლად ეს ჟურნალისტის დამსახურებაა და აუცილებლად უნდა მეთქვა მარიამა მგონი ჟურნალისტობა გადაწყვიტა ხატვას თავსანებებს იმიტომ რომ მიკროფონი ხელიდან არ გაუშვია მე მინდა წარმატებები გისურვოთ ხათუნა მაყურებელ შევახსენებ რომ არტ სტუდიის გამოფენა ივნისის ბოლოს იქნება ნებისმიერ მსურველ შესაძლებლობა ექნება მივიდეს და თავად დაათვალიეროს ისინი მე ისევ წარმატებებს მუზაში უფრო 25-დან 30-მდე ალბათ დავაანონსებთ თვის ბოლომდე აუცილებლად დავაანონსებთ ალბათ კი არა მე ისევ წარმატებებს გისურვებთ დაგემშვიდობებით ნახვამდის დიდი მადლობა ლიკა, მე მგონი ლიკამაც ისწავლა უკვე ხატვა, იმიტომ რომ იმდენი ხანი იყო ხატრებთან ერთად, რომ შეიძლება პროფესიის შესვლაზეც კი იფიქრო ცოტა ხანში. განსაკუთრებით სასწრაფოდ დავამთავრე ჩვენ გადაცემა. პატარა სტუმარმა დამაინტერესა. კი, ძალიან მოძრავი, ძალიან საყვარელი სტუმარი ყოლია. დიდი მადლობა ლიკა, ჩვენ უერთდებით, რა თქმა უნდა, შენ სურვილებს და უსურვებ თითოეულს წარმატებას. ძალიან კარგად გაართვეს თავი ამ გამოცდას და რა თქმა უნდა, უნდა უსურვოთ, რომ მომავალში უფრო მეტად ისეთი რთულ გამოცდებისთვისაც გაერთვათ თავი და იყვნენ უფრო მეტად წარმატებულები. ჩვენი ზღა დაგვრჩენია რომ დავამშვიდობოთ ერთმანეთს.